თუ უცხოფ ქვეყნებში ჩასვლამდე აქამდე მის ისტორიას, კულტურას და სამზარეულოს ეცნობოდით, გირჩევთ ამიერიდან მათი მოდური ტენდენციები და ზოგადად ფეშენ ისტორია გაითვალისწინოთ. ამ საკითხებით დაინტერესება ბრიტანეთის საბჭომ ცოტა ხნის წინ ბრიტანელი დიზაინერების გამოფენით დაგვიდასტურა. ტრადიციულ თემაზე შექმნილი კოსტიუმები ქართველებმა ეროვნულ მუზეუმში მოინახულეს. თანამემამულეების შემოქმედებას ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ფიგურა გაეცნო. ბრიტანეთის საბჭოს სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარის დედოფლის მიერ რაინდად კურთხეულის სერ ვერნონ ელისის საქართველოში ვიზიტი იმის დასტურია, რომ ჩვენთან გამართული მსგავსი ღონისძიებები და ბრიტანეთის საბჭოს პროექტები თვალთახედვის მიღმა არჩება. ქართული ჯგუფი მართლა შეუდარებელია. თბილისში ბრიტანული საბჭოს ჯგუფს დღეს დილით გავეცანი და მივხვდი, რომ ეს ადამიანები ფასდაუდებელ საქმეს აკეთებენ. მინდოდა საკუთარი თვალით მენახა რა მიღწევები ჰქონდა საბჭოს საქართველოში და აი აქ ვარ. ჩამოსვლის ერთ-ერთი მიზანია კიდევ ერთხელ ხალხზე გაუსვათ ბრიტანულ-ქართული კულტურული ურთიერთობების მნიშვნელობას და ბრიტანეთის საბჭოს როლს ამ ურთიერთობების განვითარების სფეროში. ძალიან უშუალო პიროვნებაა, ძალიან უბრალო, ძალიან თავისუფლად შეგძლიათ ურთიერთობთ მასთან და ძალიან სასიამოვნოა, ძალიან ბევრი იცის საქართველოს ისტორიის შესახებ, საქართველოში, რა თქმა უნდა, საქართველოში ბრიტანეთის საბჭოს მოღვაწეობის შესახებ. საქართველოს ეროვნულ მუზეუმს სერ ელისის სტუდენტებთან ერთად ეწვია. ადრიასი ახლოდან არასდროს მინახავს ამ დიზაინერების ნამუშევრები. ძალიან მომწონს და ორიგინალურადაა გაკეთებული. მე ირანიდან ვარ და ასეთ ღონისძიებებზე თბილისში დროს სასიამოვნოდ ვატარებ. და უშუალო შეხება ნამდვილად ამქონია ეს ახლოდან, ანუ პირველად it's my first time, პირველად არის ასე რომ ძალიან მომიწონა განსაკუთრებით ეს შუზები, მამაკაცის ფეხსაცმელები. ბრიტანელი დიზაინერების ტრადიციული სამოსის დათვალიერების შემდეგ მუზეუმის საკონფერენციო დარბაზში კეთრინ ფერგიუსონის დოკუმენტური ფილმების ჩვენება გაიმართა. საგულისხმოა ისიც, რომ მსგავსი დარბაზი მხოლოდ ბრიტანეთის ეროვნულ მუზეუმს და ჩვენს მუზეუმს გააჩნია. დაინდად წოდებულმა სერ ელისმა მოდის მნიშვნელობაზეც ისაუბრა. ჩემი აზრით, მოდა ქვეყნის კულტურის განუყოფელი ნაწილია. მის მიხედვით, ბევრი რამის შეფასებაა შესაძლებელი. ალბათ, იმის გამოა მოდისფერო ძალიან საინტერესო, რომ საქმე მხოლოდ ჭრილებს და მატერიებს არ ეხება. როგორც ხედავთ, მე თვითონ კონსერვატიული ადამიანი ვარ, მაგრამ მომწონს იმის ყურება, თუ რას ქმნიან დიზაინერები. სხვათაშორის ჩვენებაზე თვალი ქართულ დიზაინერს გიორგი შაღაშულს მოვკარით. ეს უკანასკნელი ბოლო თვეებია საქართველოში მოღვაწეობს და დეკემბრის შუა რიცხვებამდე არაპირებს გამგზავრებას. არ გაცნობი ვარ წინასწარ პროგრამას, თუმცა ვიცი, რომ ძალიან საინტერესო ჯგუფი მუშაობდა, რომ ეს პროექტი ჩამოტანილიყო და შოუ სტუდიოს რამოდენმე ფილმია მოდესთან მიმართებაში და ნახოთ რა იქნება და რაც არ მაქვს ნანახი, რა თქმა უნდა, თუ არ იქნება ნანახი, საინტერესოა. მიუხედავად პატარა გუნდისა, ბრიტანეთის საბჭომ მაინც ახერხებს მსგავსი მნიშვნელობის პროექტების მზადებას. ასე რომ ის გადაგვრჩენია ამ უკანასკნელებს წარმატებები ვუსურვოთ. და რა ვიცით, ერთ დღესაც მათი ხათრით ეგება თბილისს თუნდაც სამეფო ოჯახის რომელიმე წევრი ეწვიოს.